11 აგვისტოს ჩვენ რა თქმა უნდა ვერაფერი ვერ გავიგეთ სადღაც ერთი კვირის განმავლობაში მე ზუსტად მახსოვს რომ ესე იგი 18 აგვისტო იყო როცა თუ 16 აი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ესე იგი ლოცვა კურთხევით გადმოასვენეს იმ ტერიტორიიდან ის ბიჭები რა ხო და ჩემი დაბადების დღე ახლოვდებოდა ძალიან კარგად მახსოვს 19 აგვისტოს ვარ დაბადებული როცა ჩამოვედით და პროჟექტურაში რესპუბლიკური საავადმყოფოს პროჟექტურაში უკვე დამწვარი და მოკლედ ძალიან დასახიჩრებული გმირი ბიჭები რომლებიც ესე იგი საძილე ტომრებში ყავდათ ჩასვენებული მოკლედ საშინელება იყო რა ეს კადრები დღესაც არ მომდის თვალებიდან ვეძებდი რომ იქნება ჩემი ძმა კბილებით მეცნო რომ დნმ-ის ანალიზი აღარ დადასტურება არ დაჭირდებოდა მაგრამ სამწუხაროდ ესე იგი აქ როცა თბილისში კონცერტებს მართავდნენ და რაღაცა ეგრეთ წოდებულ წყალებში გამარჯვებას ეიმობდნენ ეს ადამიანები იქით აგვისტოს ცხელ-სიცხეში ესე იგი ეყარენ და მოკლედ ესე იგი მშობლები კიდე ამხელა სერიოზულად ნერვიულობდნენ ოჯახები და მეუღლეები და ასე შემდეგ და აი თქვენ რას ამბობთ ბატონო ფრიდონ რომ შინდისელ გმირებს მაშინდელმა ხელისუფლებამ არ მიხედა და არ გადმოასვენა მაშინ ვინ გადმოასვენა ვერ არ მიხედა და არ გადმოასვენა და პატრიარქი ჩაერია საქმეში უშუალოდ პატრიარქმა გადმოასვენა თქვენი ძმა უშუალოდ პატრიარქმა და სამღვდელოებამ შევიდა საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლები შევიდნენ და გააპატიოსნეს ჩვენი ბიჭები და გადმოიყვანეს იქიდან